ეს არის ერთ-ერთი უნიშნულესი პროექტი ფეხბურთის ფედერაციისთვის და დღეს რაც რაოდენობას ნახე გოგონების მთლიანად სანატრელი იყო მთელ საქართველოში ამ რაოდენობის შეკრება და თანდათან ძალას იკრებს გოგონების და ქალთა ფეხბურთის განვითარება ჩვენ ქვეყანაში რისთვისაც ჩვენ ძალღონეს არ დავეშურებთ. ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად მასტერლიგის მეგობრობა გრძელდება ძალიან საინტერესოდ, რადგან ძალიან ბევრი სურველი არის წელს და უფრო მეტი წინაწელთან შედარებით, რადგან 40-ზე მეტი გუნდი იქნება წელს აღნიშნულ პროექტში და მიზნად ისახავს, რაც უფრო მეტი მოზარდი გოგონა ჩაერთვება და ითამაშებს და უპრეცედენტოა ის, რომ წელს მესტიის გუნდს ყავს გოგონათა გუნდი და მინდა რომ უსურო უფრო მეტი და მეტი ადამიანების ჩართულობა რაც შეიძლება ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავდნენ. ესეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს არამხოლოდ კონკრეტული გოგოების ცხოვრების ცვლილებაში, არამედ ზოგადად ჩვენი საზოგადოების განვითარებაში და მის უფრო ჰარმონიულ საზოგადოებად ჩამოყალიბებაში.